ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ჩვენ გადაცემის შემდეგი ეპიზოდიდან, სადაც ჩვენ განვიხილავთ ხოლმე UFC-ს მოვლენებს. ესე UFC-ს ექსპერტი ვჯდები ხოლმე მე და გიყვებით რეალურად რა მოხდა. ბოლო მოვლენები ის გვახლავს რომ გვცემეს. სამწუხაროდ. მოკლედ, ვინც აბსოლუტურად აზრზე არ ხართ, აგიხსნით ორი სიტყვით, ვინც ზოგი გოგო ხართ შეიძლება არ უყურებთ ან ზოგი პედერასტი ხართ და არ უყურებთ ბრძოლებს და ძალადობა არ მოგწონთ, ასე რომ თქვენთვის აუხსნი ორი სიტყვით რა მოხდა. არსებობს ესეთი სპორტი, შერეული საბრძოლო ხელოვნება ან შერეული ბრძოლების ხელოვნება ქვია, რომელშიც ყვავდა აბსოლუტურად დაუმარცხებელი მებრძოლი ქართველი ილია თოფურია, 19 ბრძოლა ჰქონდა მოგებული და მათგან თუ არ ვწდები უმეტესობა, მაგრამ თუ უმეტესობა არა, მნიშვნელოვანი ნაწილი მაინც ნოკაუტით. რას ნიშნავს ნოკაუტი? ნოკაუტი იმას ნიშნავს, რომ ადამიანს რომ დაარტყამდა, რომ გაითიშება და მაგდენად ძლიერი იყო, ანუ ვინმესთვის რომ გეთქვათ, რომ ილია თოფურია წააგებსო, სასაცილოდ არ იყოფოდა იმდენად მაგარი ისტორია ჰქონდა ჩხუბების. თუმცა, რამოდენიმე საათის წინ ილია თოფურია მაგრად გაგვილახენ ძმაო. იმდენად გაგვილახენ, რომ სადღაც უნდა გადმორეკოს თბილისში, რომ ბიჭებო მიშველეთო, იარაღები წამოიღეთო, რაღაც შავი მანქანები დავადგეთო, სასაფლაოზე წავიყვანოთო, ვესროლოთო. მაგდენად ცემეს ძმაო. ძალიან ცუდი საყურებელი იყო. ამერიკის დაარსებიდან 250 წლის თავზე, დონალდ ტრამპის დაბადების დღეზე, თეთრი სახლის ეზოში გამართეს ბრძოლა, სადაც მთავარი ბრძოლა ეს გახლდათ რა ილია თოფურია პროცივ ჯასტინ გეიჯი. ჯასტინ გეიჯიზე ალბათ ვიღაც 1 ლარი რო დაედო, 100 ლარს იგებდით, იმდენად დაბალი კოეფიციენტი ჰქონდა ზოგადად კაზინოებში, ტოტალიზატორებში, იმდენად არავის წარმოედგინა, რომ ეს ქართველი მონსტრი ილია თოფურია დამარცხდებოდა, თუმცა ისე გვირდყეს თითქოს ილიას 1-3 წელი ვალი ჰქონდა ჯასტინს და არ უბრუნებდა და ამ დროს ინსტაგრამზე ფოტოებს დებდა, რომ ნახე მე სად ვარ ჯასტინ, შენი ფულებით და მე შენ არ გიბრუნებ ვალებს და ბოლოს როგორც იქნა დაითრია ჯასტინამ და იმდენი ურტყა, რომ მართლა არ ვიცი ძმაო. აქ უკვე რაღაცა პირადული იყო, ეგ სპორტი აღარ იყო. ეს არის ჯასტინ გეიჯი. ელამი მეშახტეების ოჯახში გაზრდილი ერთი სოფლელი ამერიკელი, ანუ საქართველოში ხო ვიცით ის სოფლური ჯანი არა, როდესაც რაღაც სოფელში ცხოვრობს ტიპი, ერთი დღე ნუ რაღაც ერთი ჰანტელი არა უწევია, მაგრამ ცხენებს რო ხცალი ხელით წევს და კამეჩს რო ესე შემოიგდებს და მიათრევს. საიდან აქ ჯანი? სოფლური ჯანი. ეგეთი სოფლელი ჯანიანია ეს ჯასტინ გეიჯი. ეს საერთოდ იმაში გაიზარდა, შახტაში გაიზარდა. და თან ელამია. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს მეშახტე ელამი ტიპი მოდის ესე თქვენთან. რა უნდა დაუშავო მაგას? რამდენი უნდა ურტყაგანა? რომ ადამიანს ან შეეშინდეს რამის, რისი უნდა შეეშინდეს? მამამისი 40 წელი შახტაში მუშაობდა. ყოველდღე ალბათ მურიანი მოდიოდა ცოლს ურტყამდა ამის თვალწინ. მე მინდა ჯერ განვიხილოთ ზოგადად ქართველი ექსპერტების და ექსპერტებში რა თქმა უნდა ვგულისხმობ ყველა ადამიანს, რომელსაც ერთი იმეილი და ერთი ტელეფონის ნომერი აქვს და Facebook-ზე დარეგისტრირება შეძლო, მათი აზრები. რადგან ძალიან საინტერესო რაღაცები იწერება. გახსნილი მაქვს ერთ-ერთი გვერდის მიერ დადებული პოსტი, რომელზეც უმეტესობა პოსტების ესეთია. ამერიკაში, თეთრ სახლში, ტრამპის დაბადების დღეზე, მართლა გგონიათ ილია მოიგებდა და ამერიკელი წააგებდა? თავსაც არ იცავდა. ილია თავს არ იცავდა. ანუ, ადამიანები იმდენად ზოგადად ბრძოლის კი არა, ცხოვრების აზრზე არ არიან, რომ სიტყვებსაც ვერ არჩევენ და არ იციან, ვერ ხვდებიან, რომ ამითი თვითონ ილიას აყენებენ შეურაცხყოფას, რომ თავსაც არ იცავდა. რა თავს არ იცავდა ბიჭო, რამდენი ურტყა ილიამ? ეხა ბრძოლას ვერ გაჩვენებთ, რადგან ისე კოპირაიტია რა ქვია, საავტორო უფლებების დაცვის გამო და ბლოკება ვიდეო, მაგრამ
ალბათ უმეტესობას ხო ვინც მიყურებთ ნანახი გექნებათ და ნუ ვისაც არ გაქვთ მოგიყვებით რა შევეცდები აგიხსნათ რა მოხდა პირველი რაუნდი ჩატარდა ისე რომ ნუ უბრალოდ გაცვალეს დარტყმები არაფერი კრიტიკული არ მომხდარა ნუ ერთმანეთს ურტყამდნენ რა ორივე თანაბრად მეორე რაუნდი ილიამ დაჩაგრა ძალიან ძლიერი დარტყმები გაუშვა რა რაც შეეძლო იმიტომ რომ ილია ზოგადად კონცენტრირებულია და ფოკუსირებულია ადამიანების გათიშვაზე ბოლო 7 ბრძოლა მე მგონი 7-ვე ადამიანი გათიშა რა და რა თქმა უნდა ამასთანაც ეგონა რომ ამას ხო დავარტყამ მთელი ძალით და გავთიშო ტიპი ურტყამდა მთელი ძალით ყველაფერს უკეთებდა მაგრამ არ ითიშებოდა სისხლიც არ წამოსულია აი არაფერი მოუვიდა ანუ ადამიანმა რომ მარტორქას დაუწყოს რტყმა და მარტორქას რო გონია რომ ო რა კაია ბუზებს მინიავებს აი ეგეთი ბრძოლა იყო მეორე რაუნდი ანუ ილია აქედან ურტყამს მთელი ძალით მოკვდი და იმას კიდია რა ნუ არ კიდია რა თქმა უნდა შეირყა და ეხლა ვამეტებ მაგრამ საერთოდ არაფერი ეტყობოდა სახეზე ერთი სისხლის წვეთიც არ წამოსულია ნუ მაინც ფეხზე იდგა მაინც უძლებდა ყველაფერს აი მესამე რაუნდში ტიპი გადაიქცა აი ჰალკად რა ჩაულებრივი ადამიანი იყო და ეს რაღაც მაიკა გაეხა აქედან მწვანე კანი გამოუჩნდა და აი ისე ურტყა ილიას აი ბეტმენი რო ურტყამს ჯოკერს ციხეში როზის ჯოკერი და ეს რო სახეს არ ტყმევინებს იმაზე მაგიდაზე აი ეგრე ურტყაც მაო და მესამე რაუნდი ხომ თავრდება ილია არის როგორი ნაცემი იცი რომ აი სისხლია მთლიანად ანუ სახე აღარა აქვს მარტო სისხლი აქვს აქ ძვლები ჩანს უკვე იმდენად ცხვირი გატეხილი თვალები აი ეს მთლიანად ამობურცული აბსოლუტურად ვეღარაფერს ხედავს და ამ საჯს მე მგონი ილიას მოგებაზე ქონდა დადებული ფსონი იმიტომ რომ ეგ ბრძოლა როგორ არ გააჩერა მესამე რაუნდის მერე ნახდათ არ ვიცი მესამე რაუნდის შემდეგ ხო ისვენებენ და ექიმი მოდის ილიას შესამოწმებლად იმიტომ რომ იმ ცხოველს არაფერი არ ჭირს იმ პატრონ მოწყნოს ის ჯიგრულადაა რა მეტი ხოძე ვარ მოდის ილიას და ექიმი შესამოწმებლად და არაო ბიჭო უნდა შეწყვიტოთ ბრძოლაო ვერაფერს ხედავსო ადამიანიო შეხედო რანაცემიო საჯმა ჩემი აზრით არაფერი ჭირსო მიდიო ილო იბრძოლეო მიდიო ჯიგარო იქნება მოუგო რამინაირათო რას უნდა მოუგო ილო უყურებს ვერც ხედავს თან თვალებს ჩასხლე ვის უნდა მოუგო იმ ცხოველს უნდა მოუგო იმის გამზდელი მოვტყან მე იმას ვესური ალექს თავის ძმას ეუბნება ალექს იარაღი მაიტა ამას მოუტყნავ მესამე რაუნდის შემდეგ რატო გააგრძელა საჯმა ბრძოლა არ ვიცი მართლა ნუ ალბათ მართლა კუში ქონდა გამაზული ილიას მოგებაზე რომ მიდი ბოლომდე იბრძვი იცოდე ილო თუ მოკვდები ძმაო რა გიყვა აბა ეხა მე ჩემი კუშის წაგებას არ ვაპირებ დავაი მიდი ჯიგა ექიმი ეუბნება ბიჭო ექიმი იმისთვის შემოყავთ ხოლმე რომ უკვე კრიტიკული სიტუაციაა რა რომ ექიმმა შეამოწმოს და თქვას რომ სიცოცხლისთვის საშიშია ამისთვის კიდე რტყმა თუ არაფერია რა და ექიმი იძახის რომ სიცოცხლისთვის საშიშიაო ამან რომ ბრძოლა გააგრძელოს არაო საჯმა ესო ისეთი ბიჭიაო ვიდეო ილო დავაიო ფაით მეოთხე რაუნდში აი ხორცს რო ურტყამენ იმ ჩაკუჩით აი ეგრე გვირტყეს ძმაო აი ის შემოგვახვიეს პლასტიკი რომ ხორცები არ გაყრილიყო და აი ესე გვირტყეს ჩაკუჩი არ ვიცი მართლა რატო მივედით მეოთხე რაუნდამდე მაგრამ ნუ თვითონ ილიასაც უნდა კაცო ეხა მაგრამ ილიას იასნია ენდომება ეხა მებრძოლია ხო არ იტყვის რომ არა უნებდებიო ექიმი და მსაჯი იმისთვის არიან რომ დაანებებინონ თავი და მებრძოლზე ჭკვიანი უნდა იყვნენ მაგრამ ნუ მაინც გააგრძელებინეს კაი მოკლედ კიდევ გავაგრძელოთ აბა კომენტარები ნინი აწერს გვარს არ წავიკითხავ ვფიქრობ გეიჯს დოპინგი ჰქონდა მიღებული ტრამპმა არ დაუშვა თეთრ სახლში ამერიკელის დამარცხება ნინიას ესმის ანუ ეს სპორტი დოპინგი იცის რა არის მარიამი წერს შემდეგ რაღაცა ჰქონდა მიღებული უეჭველი ვინ გაიგებს მარიამს უკომენტარებს ურიფლაიებს შემდეგ ნინო არც ისაა გამორიცხული ილიას რამე დაალევინეს შემდეგ ლევანი წერს მე არ მჯერა რომ წააგო
ტიპი იდგა და არ ურტყავდა. ლევანის ვერ ხვდება რა დედამულ რაღაცას წერს და ამით რომ ილიას აყენებს შეურაცხყოფას, რომ ტიპი იდგა და არ ურტყავდა, ძმა, გაყიდულია. რას არ ურტყავდა შვილო? ძიავ, ლევან, მეორე რაუნდი ნახე. ტიპმა მთელი ენერგია დახარჯა, რომ გაეთიშა როგორმე, მაგრამ არ ითიშებოდა ადამიანი. არ ურტყავდა, ძმა, არ ურტყავდა. ილია ნამდვილად არ გავდა ილიას. ხო, ლაშა. ვიღაცა მეშახტე რო გერტყავს სახეში, შენც არ დაემსგავსები ლაშას, შენ დაემსგავსები კარტოფილს. ოღონდ პიურეს, გეიჯი რო გერტყავს. და ის ხო საერთოდ ცალკე კატეგორიაა, რომლებიც წერენ, რომ გაყიდულია კაცო ეს, გაყიდული ბრძოლა იყო, მაგრამ ადამიანები ვერ ხვდებიან, რომ მაგითი პირდაპირ შეურაცხყოფას აყენებენ ილიას, რომ ანუ მთელი საქართველო, მთელი ესპანეთი, რომლებიც მთელი გულით გულშემატკივრობდით ილიას, ყველა გადაგვაგდო ილიამ ფულის გამო, ხო? ესენი მართლა გულშემატკივრობენ ილიას, მართლა ჯერათ საკუთარ გულში, რომ ილიასკენ ვიყავი, მაგრამ გაყიდულია რა. თუ გაყიდულია ილიასკენ როგორ იყავი შეგამსდელ მოძლო, ანუ ტიპს იმდენად ნაბოზვარს ეძახი, რომ ფულის გამო გაყიდა ორი ქვეყანა, ესპანეთიც, საქართველოც, კიდე მთელი ხალხი მსოფლიოდან, რომლებიც გულშემატკივრობენ, ყველა გაყიდა. და მაგრამ ილიაზე გული შემტკივა, კაცო, ქართველია და ჯიგრიანი კაცია რა. შეაშვილო, შიქ ხომარა გაქვს თაზოძია, რა გაიყიდა, ის გაიყიდა, მეორე რაუნდში როგორ ურტყა, არაფერი არ მოსდიოდა პროსტა ტიპს. რა ქნას ახლა იარაღი ამოიღო და ესროლა? ნუ ცოტა უფრო გააზრებული Facebook ექსპერტები, რომლებიც გამორიცხავენ დოპინგს და გაყიდვას, წერენ რომ ილიას უბრალოდ თავში აუვარდა ბიძი. თავში აუვარდა და აღარ ივარჯიშა საკმარისად და არ დააფასა გეიჯი. ეს უფრო რეალურია, მაგრამ ამაზე რამე პრეტენზიის გამოთქმა ვინმე შეუძლია. ანუ ხალხს მე მგონი ავიწყდება, რომ ილია არ არის რაღაც 70 და 80 წლის კაცი, რომელსაც მთელი ცხოვრება გავლილი აქვს და ეხა ისე იყურება, რომ აი შვილებო, იცოდეთ, აი ეს ჯოხები მომიტანეთ კი არ და ისრები მომიტანეთ, აბა გადატეხეთ თითო. ეს კი არ არის. ილია არის ახალგაზრდა კაცი, 29 წლისაა სულ. და 29 წლის ასაკში რომ რა ვიცი, ყველაფერი გაქვს შენი მუშტებით, რომ ხალხს ურტყამ და თიშავ და აბსოლუტურად ყველაფერს იგებ და თავში აუვარდა. იდი ნახვი ბიჭო, შენ რას აკეთებ? შენ ვერ გაიგებ მაგ თავში აუვარდნას, იმიტომ რომ შენ მიდიხარ ყოველ დღე სადღაც წიგნების call center-ში და რეკავ რომ ალო ბატონო ზაზა, წიგნი არ გინდათ, ახალი წიგნი შემოგვივიდა და იყიდეთ წიგნი. მიდიხარ სადღაც მაკდონალდში რომ free შეეწვა და მარილი მოაყარო და ჩაუდო ვიღაცას ჩანთაში. შენ ვერ მიხვდები მაგ დონის თავში აუვარდნას. კი, უნდა აუვარდეს, აბა 29 წლის ბიჭია, ახალგაზრდაა. ყველაფერი აქვს, იახტები შეუძლია იყიდოს, თვითმფრინავები შეუძლია იყიდოს და რა ქნას. თავში აუვარდა ბიძი მაგას. ადამიანი თავმდაბლად უნდა დარჩე. აი ხა ილიას რო უხდიან 5 მილიონს 20 წუთიან ბრძოლაში, მაგის ნაცვლად პეჩენიები უნდა აიღოს ძმო. აი მე ეგ დატოვებს თავმდაბლად. წავადით მეგობრებო, თქვენ ჭუბეთ პეჩენიებზე. თუ გიდან მე მოგიწყობთ ბრძოლებს, რა ვიცი, ორი დაყლევებული მოდით, დაგიდებთ რაღაც პეჩენიას და ეჭუბეთ ერთმანეთს ვიდეოს გადაგიღებთ. გაგისწორდება თავმდაბლები იქნებით სამაგიეროდ. ჯერ კიდე რო ვერ მიხვდა ხალხი, რომ კი, უნდა იხმაურო, კი, უნდა იყო ამბიციური, კი, უნდა იმარიაჟო. და მაგას მოაქვს მე შედეგი და შედეგი ის იყო ამ ხმაურის, რომ თეთრ სახლში მთავარ ბრძოლაზე ჩანიშნეს ილია თოფურია. ეგ ყველაფერი იყო მაგ ხმაურის მიერ გამოწვეული. თორე აბა ეჭხობა მართლა პეჩენიებს და ყოფილიყო, რომ მე შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ ამ ადამიანს, რადგან ისიც ადამიანია და ეხა ყველა ერთნი ვართ. ხო, კონორ მაკგრეგორს 500 მილიონი რაში გადაუხადეს? ჭხუბებში? ტიპს 40 ჭხუბი ქონდა წაგებული. მაგრამ 600 მილიონად გაყიდა თავისი ვისკი. რის გამო? რომ სამკაც დედა აგინა. დარჩენილიყო ხო, თავმდაბლად და თავის შვილებს პეჩენიები ეჭამათ. საერთო ჯამში რა მოხდა? ძლიერმა გაიმარჯვა მეგობრებო, რაც არ უნდა საწყენი იყოს, რაც არ უნდა გული გვწყდებოდეს, უნდა შევეგუოთ რომ ძლიერმა გაიმარჯვა. ეხლა გაყიდვის იმაზე ვინც საუბრობთ, რა თქმა უნდა, ნაბოზრები ხართ, დოპინგზე ვინც საუბრობთ.
არც ისე შორს ხართ, ჩემი აზრით, ანუ აბსოლუტურად შესაძლებელია რამე დოპინგი მიეღო, რადგან ხსას ჯონ ჯოუნს აღმერთებთ და ტიპს ორჯერ აქვს დოპინგი მიღებული, კი არა და ორჯერ უბრალოდ აღმოუჩინეს, თორე რამდენჯერ აქვს და ვერ აღმოუჩინეს, ეგ ხო საკითხავია. ასე რომ მაგას მეც არ გამოვრიცხავ, ეგ შეიძლება რა თქმა უნდა, თუმცა მაინც არ ვამტყუნებ ეხა. ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლაა შენ ცხოვრების მანძილზე. და ხალხი მაინც დაიკიდებს სულ რომ დოპინგი მიგეღო, რადგან როგორც მარადონას ხელით გატანილი გოლი დაიკიდეს, როგორც რა ვიცი მე, თუნდაც ჯონ ჯოუნსი თავის ცოლზე რო ვარჯიშობდა და ერთი 9ჯერ ნაცემი ყავს თავის ცოლი, ორსული ქალი რო გაიტანა, 9ჯერ დოპინგზე ჩაიჭრა და მაინც დღესდღეობით ვიღაცას რო კითხო რომ ყველაზე საუკეთესო მებრძოლი ვინაო, გეტყვიან რომ ჯონ ჯოუნსი ძმაო. ასე რომ ხალხი ყველაფერს ივიწყებს, მიდი ჯასტინ ძმაო, მიაწექი დოპინგებით. იმედია ილიაც მოიხოდება და თვითონაც მიაწვება დოპინგებით. არა, იმედია ილია ჩვეულებრივად მოიხოდება დოპინგების გარეშე. გოცნით მიყვარხართ დავიშალეთ. არხის მხარდაჭერა შეგიძლიათ ქვემოთ მითებულ ლინკზე და დონაციებს წავიკითხავ შემდეგ გადაცემაში. მადლობა.